Triumphaluri წარმატების შემდეგ Ferruccio Buzzoni-ის სახელობის 62-ე საერთაშორისო კონკურსზე 18 წლის პიანისტმა გიორგი გიგაშვილმა რუსთაველის თეატრში ქართველი მსმენელისთვის დაუკრა. ბელგიელ დირიჟორ ილია მაჩკევიჩთან და საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად მუსიკოსმა პროკოფიევის მესამე საფორტეპიანო კონცერტი შეასრულა. აღსანიშნავია, რომ კონცერტი საქველმოქმედო ხასიათის იყო შემოსული თანხაკი ორკესტრის მუსიკოსის ვატო მაღრაძის მკურნალობას მოხმარდება. ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო ამ კონცერტზე დააკვრა, იმიტომ რომ საერთოდ ძალიან მიხარია, ნუ ეს ძალიან პარადოქსულია, მიხარია ესეთ კონცერტებზე დააკვრა, იმიტომ რომ ნუ ვეხმარებით ძალიან ნიჭიერ, ძალიან დიდ მუსიკოს ვატო მაღრაძეს ორკესტრანს და ჩემთვის ორ მაგაც საპასუხისგებლოა ესეთ კონცერტებში დაკვრა. ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ყოველ დროში რაღაც ახალთაობაში ჩნდებიან გამორჩეული ქართველი მუსიკოსები და გიორგი გიგაშვილი, რომელიც ამხრივი ნიჭით დაჯილდოებული ძალიან კარგი ადამიანი და ამავდროულად საერთოდ ძალიან ღრმა მუსიკოსია, ის ესე მოგვევლინა და შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი უმცროსი მეგობარია, შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან ვუგებთ შემოქმედებითი გემოვნებითაც ერთმანეთს. ახალგაზრდა ქართველი პიანისტი გიორგი გიგაშვილი იტალიაში ახლახან გამართული Ferruccio Buzzoni-ის სახელობის პიანისტთა 62-ე საერთაშორისო კონკურსის ლაურეატი გახდა. მან მაყურებელთა რჩეულისთვის განკუთვნილი სპეციალური პრიზი და მესამე პრემია დაიმსახურა. მსმენელმა ქართველი შემსრულებელი ხანგრძლივი აპლოდისმენტებით დააჯილდოვა, ისევე როგორც რუსთაველის თეატრში გამართულ კონცერტზე. ძალიან ასემინები ვარ, იმიტომ რომ პირველად მოვისმინე და ჩემი საზრით ერთ-ერთი საუკეთესოა მართლა, არა მარტო ახალგაზრდებს შორის, ეს ჩემი როგორც მუსიკოსის საზრი და როგორც მსმენელის. ჩემი საზრით ესეთ ახალგაზრდებს უფრო მეტი გაფრთხილება და მოვლა ჭირდება. ნუ გიორგი ძალიან კარგად ვიცი, ძალიან პატარაობიდან ვიცი და ეს არის მუსიკოსი, ხმამაღლად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან სერიოზული მუსიკოსი, რომელიც წლიდან წლამდე არა თვეებით ისდება, ისეთ ჩქარი ტემპით მიდის, რომ მე არ ვიცი ეს სად მიგვიყვანს და აუცილებლად კარგ ადგილას მიგვიყვანს. კიდევ ერთი უდიდესი დღესასწაული, კიდევ ერთი ვარსკვლავი, კიდევ ერთი გაბრწყინება, კიდევ ერთი ბედნიერი საღამო, კიდევ ერთი იმედი იმისა, რომ ამ ქვეყანას გადაშენება არ უწერია, კიდევ ერთი სიხარული და განცდა იმ საოცარი სიამაყისა, რომელსაც აი ნიჭიერი ადამიანი, დიდი მუსიკა, რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება რომ არ აღინიშნოს. შესანიშნავი ორკესტრი, არ ჩვეულებრივი დირიჟორი, მაგრამ ეს არის ბიჭი, რომელმაც მე მართლა რაღაცა უკეთესი მომავლის იმედი მომცა. შეგახსენებთ, რომ რუსთაველის თეატრში 18 წლის პიანისტმა გიორგი გიგაშვილმა, ბელგიელ დირიჟორ ილია მაჩკევიჩთან და საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად მუსიკოსის ვატო მაღრაძის დასახმარებლად დაუკრა.